მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო. მე დღეს გადავიღებთ როგორც Minecraft-ს და გასწავლით როგორ უნდა გავაკეთოთ წესიერი ბატუტი. ბატუტის გასაკეთებლად დაგვჭირდება TNT, კაბელი და წყალი. ასევე დაგვჭირდება ქვაც ან რომელიმე სხვა ბლოკიც. და გეტყვით რომ სხვა ვიდეოებში მე ვუყურე რომ არასწორად აკეთებენ ბატუტს. ზოგს არ გამოსდის, ზოგი კი სულ სხვანაირად აკეთებს რა. და აი მე დღეს ვცადე და სხვანაირად გავაკეთე. აი ეს არის ჩვენი ბატუტი, ესე გამოიყურება, მაგრამ რაღაც ცოტა პატარაა. იხალისებს ძალიან. აუ რა. აი ესე ძმაო, ეგრე ბიჭო. აი ეს აღარ ავაშენებ ამის ქვემო გვერდზე. აუ რატო დავშალე? და ღილაკიც აუცილებლად დაგვჭირდება და დამავიყვანოთ ხმა. დავაი დავიღოთ. მე ახლა მოვდის ცოტა დიდს გავაკეთებ. 3 4 5 6 ოთხივე კუთხე 6 უნდა იყოს. 1 2 3 4 5 რა ეყოფა? კი ძმაო, კი. 2 3 4 5 1 2 3 4. არ ვიცი რა მოდის რა. ეს ესე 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 და ესე. აი, კარგი, იქ არა, იქ უნდა იყოს. კარგი. ახლა დავწყოთ TNT. გვერდზე ესე. ასე, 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 ერთი, ასე, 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 ასე და ასე. და მე მოგახსენებთ ძალიან დიდ მადლობას, რომ უკვე პირველ ვიდეოზე, ინტროზე, მგონი, ინტროზე და Minecraft-ზე, მე მგონი მანქანას ვაკეთებდი, ძალიან ბევრი ნახვა აქვს. მადლობა ამისათვის. ახლა ვნახეთ და ჩავუპიერთე, მე ვიფიქრე ჩემია მეთქი, კაროჩე გამიკვირდა რა. და გუშინდელი ვიდეო ბიჭებო. ერთ დღეს უეჭველი გადავიღებ ლაივს, უეჭველი. ახლა კაბელი. არა, კაბელი, ხო. ასე, კრუგში. ხო, კიდე აპდეიტდება Minecraft-ი, მალე დააპდეიტდება სულ ახალი Minecraft-ი. და უეჭველი უნდა გადმოვიწერო ტელეფონში. აი ესე, ბათ. არა, გვერდზე გამიქნია. კარგია ძალიან. და მე ამით დაგემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ, არ დაიშვათ ლაიქი, საბსკრაიბი და კარგად რა ბიჭებო.